ეს ტექნიკური დაბრკოლება იყო. კლინტონის ვიზიტ შეეხებოდა, მაგრამ მეორე ნაწილი იყო ამერიკის იმედი კონდეს თუ არაო. იცით რა, ამერიკის იმედი კონდეს თუ არა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა შეიძლება მხოლოდ თუ სწორად ავაგებთ ამერიკასთან ურთიერთობას, უნდა გქონდეს. მაგრამ თუ არ ვიცით როგორ ავაგოთ ეს ურთიერთობა, მარტო ამერიკის კი არა, არავის იმედი არ უნდა გქონდეს. ასე რომ ურთიერთობა ისეთი რამ არის, რომელიც არ შეიძლება იყოს ერთ მხარეზე დამოკიდებული, იგი აუცილებლად უნდა იყოს და მეცაც გეტყვით თვით ღმერთთანაც კი ურთიერთობა არ გულისხმობს მარტო მის წყალობას. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, უნდა ვიყოთ ღვთის მოშიშნე, უნდა ვიყოთ ღვთის მოსავნი და მაშინ უნდა ვიქონიოთ რაღაცის იმედი. მაგრამ თუ არა ვართ ესა, მაინც და მაინც ახლა დიდი იმედი არ უნდა ვიქონიოთ ასეთ შემთხვევაში, რომ ღმერთი შეგვეცავ. დაახლოებით ასეთივე ვითარებაა ნებისმიერ სხვა ურთიერთობაში. ურთიერთობა გულისხმობს თამაშის წესებს და ურთიერთობის გარკვეულ წესებს. თუ სწორად ავაგებთ ურთიერთობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი ძალაა და უნდა გითხრათ, რომ ბევრი სიგეთე მიგვიღია კიდევაც, როდესაც სწორ ურთიერთობას ვახორციელებთ მასთან. მაგრამ როგორც კი ჩვენ გადავალთ არასწორ მეთოდებზე, იმავე წუთში დამარცხდებით. რაც შეეხება ქალბატონი კლინტონის ვიზიტს და მის კავშირს ხელისუფლების ქმედებებთან, მე უნდა გითხრათ, რომ არის ბევრი რამ, რომელიც გულისხმობს მიღმა ხდება. როდესაც შენ არ იცი არასრულ ინფორმაციის ფარგლებში, ცხადია, რომ როგორც დიაგნოზ ვერ დასვამს ექიმი, თუ არ ექნა მარტო ანამნეზი კი არა, კიდევ სრული მოცულობა ყველაფრის არ ენგენის სურათი იქნება, ეს თუ სკანირებული სურათები და ასე შემდეგ და ასე ანალიზები და სხვა მონაცემები, ცხადია, რომ ვერ იქნება უცდომელი ეს დასკვნა. მე პირადად მეჩვენება, რომ კლინტონის ვიზიტზე და კლინტონის ვიზიტის პირობებში ძალიან ბევრი რამ ითქვა სრულიად გარკვევით. ამიტომ მისი კარგბუნებაზე ყოფნა, მისი ხალისიანობა ან შემდგომი განცხადებები, როდესაც ქალბატონი კლინტონი პირადად კი არ ადასტურებდა რაღაცას, არამედ სადღაც ყვებოდა, მე მგონი ისრაელში ხდებოდა ეს ამბავი, თუ რა უამბო მას საქართველოს პრეზიდენტმა და მის ბაგეთაგან მონათხრობს, ასე ვთქვათ, უწილადებდა ამბად თავის მსმენელს. ეს იმდენად ფაქიზი და ნატიფი ხელოვნებაა პოლიტიკა, რომ მეგონება ვინმეს, რომ ეს ადვილი გასაკეთებელი არის. მე პირადად არ ვარ დიპლომატი, არ ვწყობილვარ და ამიტომ ვერ დავიჩემებ ნამდვილად ყოველივე ამის ცოდნას. საერთოდ ჩვენთან ძალიან გავრცელდა ასეთი ამბავი, რომ ფეხბურთზე და პოლიტიკაზე მიაჩნიათ, რომ ყველას შეუძლია ელაპარაკოს. უნდა მოგახსენოთ და გაგიცნობთ იმედები, რომ არც ფეხბურთია ესეთი რამ, რაზედაც ყველას შეუძლია ელაპარაკოს და მითუმეტეს არ არის პოლიტიკა. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ მე თქვენი შეკითხვა უპასუხოთ დავტოვე, მაგრამ იმიტომ კი არა, რომ პატივს არ გცემ თან იმის გამო, რომ არ მინდა, რომ ამაზე პასუხი გავცე, არამედ იმიტომ, რომ არასრულ ინფორმაციის პირობებში ჩემი მოქალაქეობრივი და პროფესიული თავმოყარეობა და პასუხისმგებლობა არ მაძლევს საშუალებას იმაზე მეტი გითხრათ, რაც შემიძლია. ბოლო კითხვა არის შედარებით ჩემთვის, აი, ძალიან ისეთ ეზოპეს ენით თუ შეიძლება ასე ითქვას, ჩამოყალიბებული და მე მიჭირს მისი გაშიფრვა, თუმცა შევეცდები. კანონით თუ არის აკრძალული ენთუზიაზმი? ენთუზიაზმი, რა თქმა უნდა, არც არის აკრძალული და არც შეიძლება იყოს აკრძალული. მე რას გულისხმობთ, თუ შინაგან ფსიქიკურ აქტს გულისხმობთ, არსებობს პრინციპი ნულუმ კრიმენ სინე აქტუს, არ შეიძლება კონკრეტული ქცევის გამოვლინების გარეშე რაიმე გახდეს სამართლებრივი განშვის საგან. თუ ენთუზიაზმში გულისხმობთ უფულოდ, ასე ვთქვათ, რაღაც შემწეობას, დახმარებას ან აქტიურობას, ეს რა თქმა უნდა მხოლოდ იმ ზომით არის შესაძლებელი, რა ზომითაც იგი კანონის ფარგლებში ეტევა. მაგრამ მთელი ტრაგედია ის არის, რომ თუ კი ცუდი კანონებია, მაშინ რა ვქნათ? ყველაზე სწორი არის, რომ სამართლის ფარგლებში უნდა ეტეოდეს. კანონი და სამართალი ერთი და იგივე არ არის. ვიმეორებ, რომ თუ კი კანონის ფარგლებში ეტევა, საერთოდ არავითარი პრობლემა არ უნდა იყოს. ზოგჯერ ავტორიტარული რეჟიმის პირობებში და ასე ვთქვათ, ძალმომრეობის პირობებში ესეც არაა საკმარისი, შეიძლება არც კანონმა გვიშველოს, მაგრამ საერთოდ
ენთუზიაზმით საქმის კეთება 21 საუკუნეში მაინცა და მაინც დიდ პერსპექტივას არ გულისხმობს. გეტყვით რატომ? იმიტომ რომ პოლიტიკური ცხოვრება მე თვითონ არ ვიცოდი და ბოლო წლებში დავწმუნდი, ძალიან ძვირად ღირებული სიამოვნება არის მწვალებში. პოლიტიკური ცხოვრება ძალიან დიდ ხარჯებს მოითხოვს და წარმოუდგენელია ოდენ ენთუზიაზმის ხარჯზე რაიმე წარმატების მიღწევა. ვგონებ ჩემი დრო ამოიწურა. მე დიდი მადლიერებით მინდა კიდევ ერთხელ მოგმართოთ თქვენა იმისთვის, რომ ითფინეთ და ისმინეთ ჩემი საუბარი და იმეც გამოთქვამ, რომ ჩვენი მომავალი შეხვედრა უფრო ნაყოფიერი იქნება, იმიტომ რომ ეს არის ჩემი პირველი გამოუცდელი ნაბიჯები გადადგმული ამ ინტერნეტ ტელევიზიის ფარგლებში. დიდი მადლობა ყველაფერისთვის.